ახლა ისეთი პასუხები ამოვინა მეტირო და დაგხვდავანებულიყავ. ესე იგი, პირველი ბარათის ქვეშ რა გზაც ჩაიფიქრეთ ფულის შოვნის, ხო? პირველი ბარათი, ეს არის მაგი, ხო? ეს არის ახალგაზრდობა, აქტიურობა, გატაცებულობა, ენერგია და რა თქმა უნდა, პირველი ბარათის ქვეშ რა გზაც ჩაიფიქრეთ დიახის მოგიტან, აი იმპულს რაც ჩაიფიქრეთ. მეორე ბარათი, 4-იანი უმაღლესი არკანი, მეოთხე იმპერატორი, ნუ რა თქმა უნდა, იმპერატორიც ძალიან კარგი ბარათია, ეს არის ძალა, ძალაუფლება, სტაბილურობა, ზრდა, სიმდიდრე, ლოგიკა, გაწონასწორებულობა და დიახ, მეორე რაც ჩაიფიქრეთ, ისიც მოგიტანთ ფულს. და მესამე, რაღაცა რაც ჯერ არ გაქვთ გააზრებული, ეს არის მე 16-მე უმაღლესი არკანი, ანუ tower, ბაშნია, როგორ არის ქართულად, კოშკი. კოშკი ნიშნავს ძველი კარმის, ძველი ნეგატიური კარმის გამოსწორებას, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ის, რაც ძველად ადრე არ გამოგივიდათ, იმის რუინებთან ტილს მორჩით და გააკეთეთ ახლებურად. ამის შესაძლებლობა გაქვთ და ეხლა მე ამაზე მინდა, აი ეს მესამე, რაც ჯერ არ მიფიქრია, რომ ამაზე გავაკეთოთ, მოვიფიქროთ რა არის ეს, როგორ მიხარია, როგორ მიხარია. ანუ სამივე გზა მოგვიდანს ფულს. Yes.